მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა მიულოცო უკრაინას და უკრაინულ ხალხს დამოუკიდებლობის დღე და უსურვო, რა თქმა უნდა, გამარჯვება. რაც შეეხება ჩვენს ვიზიტს უკრაინაში, დიახ, ჩვენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები დღეს ჰქონდა შეხვედრები უკრაინის რადაში ჩვენს კოლეგებთან, ჰქონდა შეხვედრა ვიცესპიკერთან, ოლექსანდრ კორნიენკოსთან, ასევე საქართველოს მეგობრობის ჯგუფთან და მათ წევრებთან, უკრაინის რადის დეპუტატებთან და ასევე დავით არახამიასთან, ხალხის სამსახურის ფრაქციის თავმჯდომარესთან. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენი შეხვედრის საკითხები, თემები იყო ის, რომ, ну, რა თქმა უნდა, უკრაინაში ომი, შემდეგ ჩვენ პოლიტიკური ვითარება ჩვენ ორ ქვეყანას შორის, დიპლომატიური ვითარება საკითხის თუნდაც, თუ რა მდგომარეობაში ვიმყოფებით დღეს საქართველო და უკრაინა ერთმანეთის მიმართ, როდესაც ჩვენ ფაქტიურად ჩვენი საელჩოები ბოლომდე ვერ მუშაობს, იმიტომ გამომდინარე, რომ ელჩები ერთი შემთხვევაში უკრაინის ელჩი არ არის დანიშნული საქართველოში და მეორე შემთხვევაში საქართველოს ელჩი ვერ ასრულებს თავის მოვალეობას უკრაინაში. ამ დროს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ექმნება პრობლემები იმ ჩვენს მოქალაქეებს, როგორც საქართველოს მოქალაქეებს, როგორც ასევე როგორც უკრაინის მოქალაქეებს საქართველოში და მოვილაპარაკეთ, რომ დროებით მაინც ამ რთულ ვითარებაში იქნებ ჩვენ თავზე ავიღოთ ის ნაწილი მაინც, რასაც შესაძლებლობა მოგცევს კანონმდებლობა იმ პრობლემების მოგვარების, ჩვენ საპარლამენტო ბერკეტები გამოვიყენოთ იმისთვის, რომ უფრო შეუმსუბუქოთ ჩვენს მოსახლეობას, იგი ქართველებს, იგი უკრაინელებს, ასევე თავისი საქართველოში უკრაინელებს მდგომარეობა და ქართველებს უკრაინაში. ამიტომ ასეთ საკითხებსაც შევეხეთ. რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის საკითხს შევეხეთ და ვთქვი, რომ რაღაც დავგეგმეთ, ასე შეიძლება ითქვას, შემდეგი ნაბიჯები, თუ როგორ შეიძლება უფრო მეტი კაფიობა, უფრო მეტი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენი მხრიდან ყველაფერი იქნება წაკეთებული იმისთვის, რომ მიხეილ სააკაშვილი იყოს გათავისუფლებული და ჩვენი ყველას პოზიცია ის, რომ ის იყოს გათავისუფლებული როგორც პოლიტპატიმარი პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს სტატუსი აუცილებელია, ყველას შევახსენოთ, რომ ის არის პოლიტპატიმარი და არა მხოლოდ იმიტომ უნდა გათავისუფლოს, რომ ის არის დღეს რთულ, მას აქვს რთული ჯანმრთელობის მდგომარეობა. და რა თქმა უნდა, შევეხეთ იმ რთულ პოლიტიკურ ვითარებას, რომელიც სამწუხაროდ ქართული ოცნების პირობებში საქართველოშია და რა თქმა უნდა იმას, რომ ძალიან დაძაბულია სამწუხაროდ ოფიციალურ კიევსა და ოფიციალურ თბილისს შორის პოლიტიკური ურთიერთობა და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს საკითხი იქნას მოგვარებული. აი ამ საკითხებს შევეხეთ ძირითადად და დავსახეთ ის მომავალი გეგმები, ის მომავალი ნაბიჯები, რომელიც აუცილებლად ამ უახლოეს მომავალში იქნება განხორციელებული ჩვენი მხრიდან, როგორც ნაციონალური მოძრაობის მხრიდან საქართველოში და ევროსტრუქტურებში, ისე როგორც უკრაინული მხრიდან, ასე როგორც უკრაინაში, ისევე ევროკავშირ ევროსაბჭოში, ევროპარლამენტში და ასევე ჩვენს სხვა დასავლეთ პარტნიორებთან იმართებაში. ამაზე იყო ძირითადად საუბარი. კი ბატონო, დავით, მე მითხრა კითხოთ, როგორ უყურებენ ისინი საქართველოს ხელისუფლების პოზიციას, თუნდაც იმას, რომ საქართველოს ხელისუფლების არც ერთი წარმომადგენელი დღეს არ იმყოფება კიევში, ხო, სადაც ნამდვილად სოფლიო ლიდერები არიან ესეთ მნიშვნელოვან დღეს და ზოგადად ქართული ოცნების პოზიციას, რომ აი ჩვენ ცალმხრივი მეგობრობა გვაქვს უკრაინასთან, ჩვენ ვემეგობრებით, მაგრამ ისინი არ გვემეგობრებიან. მინდა გითხრათ, ზუსტად პირიქით არის ეს ყველაფერი. უკრაინა ცდილობს ემეგობროს. დღესაც კი და მანამდეც, როდესაც ჩვენ მქონდა, რა თქმა უნდა, შეხვედრები და ჩვენ უბრალოდ პარტნიორები არ ვართ, ისინი ჩვენ მეგობრები არიან. მაშინაც კი, წირაც საუბრებშიც კი ისინი ერიდებიან კრიტიკას ხელისუფლების, იქიდან გამომდინარე, რომ კიდევ აქვთ იმედი, რომ შეიძლება რაღაცა გამოსწორდეს და ის ქართველური, ის ქართული სულისკვეთება ამ ადამიანებში გამოიღვიძოს და ასე ვთქვათ,
დაუბრუნდნენ რეალურ პოზიციას ყველა რეალურ ანუ ნამდვილი ქართველის, რომელიც ნამდვილად უჭერს ხარს საქართველოს და უკრაინას და უსურვებს უკრაინას გამარჯვებას. Тумца, ими шем дека тоа се хедаво на нати на бијеби. Сапири спирува, но вераулиан, вераулиан, ам кцевеп, сам на бијеби. Гуерца, ам боби му раткмо да мати ше сабе перици, кола ше фасебаук, ам кола фасебаук, ам кола фасебаук, тоа се хене би агадга, тоа се русули сакули за хомбалди шем საქართველოში როდესაც ამ რუსული საკრუიზო ხომალდის შემოსვლასთან დაკავშირებით პროტესტი მოყვა და ამ პროტესტის დროს უკრაინის მოქალაქეს აჯარიმებენ იმის გამო მხოლოდ რომ ხას დროშა ჰქონდა მოხვეული უკრაინის და ეს უკვე ფაქტია და აჯარიმებენ შემდეგ ამ უკრაინის მოქალაქეს ამ ყველაფრის შემდეგ ეს ყველაფერი კრებს ისეთად რომ შევაჯამოთ რა თქმა უნდა ანტიუკრაინული პოზიცია ხელისუფლებიდან და ის რომ ისინი დღეს დამოუკიდებლობის დღეს უკრაინის დამოუკიდებლობის დღეს კიევში არიყოფებიან კიდევ ერთი ფაქტია და დადასტურება იმისა რომ ისინი ნამდვილად არიან რუსული ხელისუფლება და ისინი ის ქართულოსნება ატარებს რუსულ პოლიტიკას და არა ქართულ პოლიტიკას არა на патриоту политикас, ისინი ამას რა თქმა უნდა კიევში უკვე უბრალოდ მოქალაქიდან მესაზღვრიდან დაწყებული, აი ჩვენი კოლეგებიდან დამთავრებული უკრაინის ადაში ყველა ხდება და სამწუხაროდ ესეთი შეფასებები გვესმის აქ კიევში. მე დღეს კიდევ ამას ვიტყოდი რომ დღეს რასაც აკეთებს ქართული ოცნება კიდევ არის მოღალატეობრივი არა მარტო უკრაინის მეგობრის მიმართ არამედ ჩვენ მოქალაქეების მიმართ პირდაპირ უნდა გქვა იმიტომ რომ ჩვენ მოქალაქეების უმრავლესობა დიდი უმრავლესობა მხარს უჭერს უკრაინას უნდა უკრაინის გამარჯვება და როდესაც შენ საპირისპიროს აკეთებ რა თქმა უნდა ღალატობ შენს მოქალაქეს პირდაპირ და შენ ქვეყნის ინტერესებს და ეს უფრო მეტი დანაშაულია ვიდრე შეიძლება უკრაინას მიმართ ასეთი საქციელი. ამიტომ ქართული ოცნება თავიდან ბოლომდე დიაგნოზირებულია როგორც რუსული პროექტი და მათი ნაწილი საქართველოში.